Gerade zum Level. So ist ja ein Video, der ganze Zeit Hammerspiegel, ein paar Minuten Hammerspiegel. Იმის კომენტარებში დაიწერი დავალებებს ამ ვირჩევ, რომელიც მომეწონება და რომელიც არ მომეწონება, მაგალითად აი როგორც აი იოლი იმას აი არ შემასრულებ. აი არც იოლობა და ესე უბრალოდ დავალებებია. ხო და აი ეს აი ეს გამომადგება რომ გავაკეთოთ შემდეგი ვიდეოზე. შემდეგ ვიდეოში ეს გამომადგება. ამ შემდეგ ვიდეოში აი ვიღებ იმინი თამაშის რაზე საგიცხარეთ, აი კომენტარებში ჩაწერეთ აი კაი დავალებები და ლაიკეთ და ნახოთ თუ ავალ 100 subscriber-ამდე.